up, I wish you were here. So many thoughts and it's twisting my head. You know that I want you so bad. Remember the sun and the beach, what I said. Take a little time, here we go again. You know I'll always stay. Every little thing that I said I would do, how I wish I could share it with you. You მოგესალმებით ინტერნეტ ტელევიზიის კონკურენტოს უკვე მეორე კურსელი ჟურნალისტი ანა მიხაძე. ამჟამად ვიმყოფები თბილისის სასწავლო უნივერსიტეტში, სადაც მიმდინარეობს ფორუმი მომავალი განათლებაშია, რომელსაც ორგანიზებას უწევს ახალგაზრდული ასოციაცია მომავლისთვის. საერთოდ შეიძლება დიდი ხანია აღიარებული, როგორც ხელმისაწვდომობა განათლებაზე, არამედ ასევე ბალდებულება აღმოიქვა ყოველსათვის დისკრიმინაცია, განათლების სისტემის ყველა გონებიდან დამტკიცდეს მინიმალური სტანდარტები. თანასწორობის მისაღწევად გაიზარდოს მშობლების და სკოლის ფსიქოლოგების როლი, რომელიც იხმარებენ ისეთი განსაკუთრებით, როგორიცაა არაძალადობრივი ცხოვრება, გენდერული თანასწორობა, დისკრიმინაციასთან ბრძოლა, მიმტევებლობა და უსაფრთხოება. ასევე, როგორც ვიცით, მედიას დიდი როლი აკისრია საზოგადოების საერთო აზრის ჩამოყალიბებაში და მოუწოდებს მას უფრო მეტად გამოიყენოს ანტიბულინგური ორგანიზაცია მომავლისთვის ახალი დაარსებულია, ახალი პროექტებია, ჯერ ატარებიან, მაგრამ აპირებენ, რომ მომავალში გაიზარდონ. აქ რაც გადაწყვეტილებებს მიიღებთ, შეიძლება ჩხანთული ეს ახალგაზრდა თაობა, ეს თვითონ საჭირო როტოთანები რაც შეგვაწუხებს, რასაც ყოველდღურად ხდებით და აქ მიღებული გადაწყვეტილებები მიგვეხმარება მომავალში სხვებსაც მივატრიალოთ, სხვებსაც გავაგებინოთ, აღვხსნოთ და უფრო შევუწყოთ ხელი, რომ უფრო ადვილად გაუმჯობესდეს ჩვენთვის როგორც განათლების მიღება, ისე სხვა პრობლემები. მე ვარ ანიშა რაშემიძე, ვარ აქ როგორც ერთ-ერთი დელეგატი განათლების უფლებების კომისიაში. ორგანიზაცია ახალგაზრდული ასოციაცია მომავლისთვის ჩამოყალიბდა 2017 წლის 6 სექტემბერს. ორგანიზაციის ჩამოყალიბების მიზანი იყო ახალგაზრდების უფლებებისა და თავისუფლების დაცვა, ახალგაზრდების ნიჭისა და უნარის განვითარების ხელშეწყობა, საზოგადოებაში სამართლიანობის დონის ამაღლება. ჩამოქართ შეზემო აჯანში და სამსა ჯავახეთში გოგონების მიერ სკოლის მაგრა დატოვებაზე. მინდა შეგახსენოთ, რომ მათი უმრავლესობა ისლამური რელიგიის მიმდევარია. ისინი მათ ასე ვნახით, როგორიც აუარესო სკოლის დასრულებაზე და შემდგომ უმრავლეს განათლებაზე ამარჯვენენ დიდველი ოჯახისა და რელიგიის აღწესების დაცვით და ჩვენ ვერ შევეჭებით მათ წონა წარმოგენებში. ამიტომ მოვითხოვ გათვალისწინებული იქნას ჩემი ინიციატივა და კომუნიკა რეზოლუცია დამტკიცდეს ზამთრობის გარეთ. მინდა გამოეხმაურო ის სამთან დაკავშირებული რეპლიკაციის, რომ მეც მაღალმთიანი აჭარიდან ვარ, მეც სამეგრელი ვარ და აჭარაში დავამთავრე სკოლა, მაღალმთიანი დავამთავრე მეცხოვრე და მსგავსი ფაქტი ის, რომ ისლამის გამო მომხდარიყო რომელიმე ოჯახში დისკრიმინაცია, ის, რომ მეცხრე კლასიდან გამოსულიყო რომელიმე ახალგაზრდა, მსგავსი რამ არ ხდება, ერთადერთი ეს რელიგია ამას არ მოიწონებს, არავის ახალგაზრდებს ისევე აქვთ უფლება, როგორც სხვა რეგიონის წარმომადგენლებს, წავიდნენ უმაღლეს სასწავლებლებში, მიიღონ განათლება. ერთადერთი, რასაც შეგვიძლია დავაბრუნოთ ეს ყველაფერი, ეს არის ოჯახში არსებული მდგომარეობები და განათლების დაბალი დონე, რომელიც სამწუხაროდ სხვადასხვა სოფლებში, ისეთი მაღალი სოფლები, როგორც არის მაღალმთიანი ჭადაში, ყველაფერს იწვევს ეს განათლების დაბალი დონე. რელიგია არაფერ შუაში არ არის განათლებას და მწირიქით მხარს უჭერს ყველა ახალგაზრდა საქმეში, ხდება რომ მიიღონ განათლება, იყვნენ განათლებულები და შემდეგ დასაქმდნენ სახელმწიფო სტრუქტურებში, როგორც კერძო, ასევე სამხედრო სამსახურებში. მე ვიცი ისეთ ოჯახში, სადაც ახალგაზრდა გოგონამ დაამთავრა უნივერსიტეტი და მხოლოდ იმიტომ არ გაუშვეს
წერები არიან და შეუძლიათ მათ მიიღონ როგორც საბაზისო ასევე უმაღლესი განათლება და გახდნენ ისეთივე სუფასოვანი წერები როგორც ნებისმიერი მაგალ ფინანჭერაში არის ერთ-ერთი ასეთი სოფელი, სადაც 12-13 წლის ბავშვები და უფროსები ახალგაზრდა გოგონები ჩადრით დადიან, თუმცა ეს ოჯახიდან რომ დააძალოს ვინმე და ანუ ძალით გააკეთოს და დისკრიმინაცია მოხდეს, მსგავსი ფაქტები არ არის, ანუ ნებაყოფლობით ააკეთებენ ამას ბავშვები, თუმცა არავინ არ აიძულებს არც ერთ ახალგაზრდას და მით უმეტეს სკოლებში რომ თავზე ჩადრით რომ ბავშვებმა სკოლებში თავისუფლები ვართ, მეც ისლამის მიმდევარი ვარ და ანუ თავისუფალი ეს ჩემი სულია ჩადრის გამილი თუ ჩადრის გარეშე არავინ არ უმსხვდავს ამაში არც სკოლა არც მშობელი არც სოფელი არც რეგიონი და მით უმეტეს რელიგია ახალგაზრდობის საზოგადოებაში დამკვიდრებისთვის ხელი შეწყობა ორგანიზაციამ ამ წლის 9-10 სექტემბერს ჩაატარა პირველი ახალგაზრდული ფორუმი მომავალი განათლებაშია ფორუმი შეეხო ისეთ პრობლემატურ და ყველა დროის აქტუალურ საკითხს, როგორიცაა განათლება და ამასთან დაკავშირებული პრობლემები, მდგომარეობა საქართველოში და ასე შემდეგ. აღსანიშნავი აბუშის პროექტი დებატები ვინაიდან დაადგენაც ამ დროს ვიგებ ვიგებთ ჩვენ იმ არს რაც ჩვენ გვჭირდება და მივდივართ ერთ კონკრეტულ პასუხამდე, რაც არის ნათელი მომავლის საწინდარი. მაინტერესებს კონკრეტულად საათ რომელი რეგიონში აღინიშნება სკოლანდელი ბავშვების იჭარბე კონკრეტულ პასუხებს. არაფორმალური განათლება, დისკრიმინაცია სკოლებში და განათლების უფლება. ჩვენ მოწოდებები ჩამოვაფარგლეთ სკოლებს და დამოუკიდებელი საშუალება არ ქონია და მოუწოდეთ სხვადასხვა ორგანიზაციებს, რომ ამ პრობლემებს გამოიყენონ. და შეგახსენებთ ომბუდსმენი რას ნიშნავს, ანუ ზუსტად გამოდის, უბრალოდ ეს არის აღნიშნავს პიროვნებას, რომელიც განიხილავს გარკვეულ ჯგუფების გამიღებულ საჩივრებს და ლაპარაკობს ამ ჯგუფების სახელზე და ცდილობს გაუმჯობესოს პირობები ჯგუფების წევრებისთვის და ძირითადი თავისუფლებების დაცვის მიზნით საპარლამენტო კონტროლს ახორციელებს. ანუ თქვენ შეგიძლიათ ამ გოგონების ეს დიდი პრობლემა, ამ გოგონების ჯგუფთა პრობლემა განიხილოთ, დაამუშაოთ, უბრალოდ გაუწიოთ რაღაც დაკვირვების შედეგად, შეგიძლიათ ეს მიიტანოთ უფრო მაღალ ზესაფეხურებზე მყოფ სახელმწიფოსთან თუნდაც ესე ვთქვათ, რომლებიც უკვე ისინი რეფორმად გადააკეთებენ ამ ყველაფერს და რეფორმების და მეშვეობით დაეხმარებიან ამ გოგონებს გამძლეს სწავლა. კიდევ არ მაქვს ასეთი შეკითხვა, რომ თქვენი აზრით აქვს თუ არა ქვეყანაში მხოლოდ ბიუჯეტი, რომ თქვენი აღნიშნული მოწოდებები ყველაფერი ეს დაფინანსდეს?
შეიძლება თქვათ, რომ დღესდღეობით სახელმწიფო სამხრივ ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს. მაგრამ უბრალოდ ეს ჩვენი ვალდებულება, რომ მათ კიდევ უფრო მოუწოდოთ, კიდევ უფრო რაღაც ვთხოვოთ გაზარდონ ეს ფინანსები, ვთხოვოთ სხვადასხვა ორგანოებს. ჩვენ ახლა აქედან გამომდინარე, შეიძლება იმ ორგანოებს ვერაფერი ვერ ხმა ვერ დიდად ვერ მივაწყენოთ, მაგრამ სახელმწიფოს ეს შეუძლია და შეუძლია სხვა ორგანოებს გასთხოვოს, გამოყოს რაღაც თანხები, დაეხმარო ფინანსურად. შემოდიან ინიციატივით იმის ასახებ, რომ რეზოლუციაში შეიტანოთ უჩინარი ბავშვებისა და ქუჩაში მყოფი ბავშვების განათლების საკითხი. ვინაიდან ისინი არიან ქუჩაში, მათაც აქვთ განათლების მიღების უფლება, თუმცა რაღაც ოჯახის ისტორიისა და საბუთების არქონის გამო ისინი ვერ ახერხებენ. ორ დღის განმავლობაში მონაწილეებმა იმსჯელეს და შეისწავლეს ისეთი აქტუალური საკითხები, როგორიც არის: პირველი, განათლების უფლება; მეორე, არაფორმალური განათლება; მესამე, დისკრიმინაცია სკოლებში; მეოთხე, ომბუსმენის აპარატი. მონაწილეებს პროექტის ფარგლებში ექნება შესაძლებლობა განავითარონ კრიტიკული და ანალიტიკური უნარშევები, დაეუფლონ გუნდური მუშაობის პრინციპებს, უკეთ შეძლონ კრიზისული სიტუაციების მართვა, გაიღმაონ ლიდერული უნარჩვევები, თავისუფლად დააფიქსირონ საკუთარი აზრი და დაიცვან მათი პოზიცია, ისწავლონ საჯარო გამოსვლების, დებატებისა და მოლაპარაკებების კულტურა და ხელოვნება. თქვენთვის ვიმუშავე ხმის სინქრონზე ნინო გეგეჭკორმა. მაგრამ ჩვენ ეს ერთულები დავწერთ და დიდი იმედი გვაქვს, რომ რომდენიმე ყოველთვის არსებობს უამრავი პრობლემა, რომელიც ჯერჯერობით არის გადაუჭრელი, ამიტომაც ახალგაზრდებს, რომელიც გაწუხებს ეს პრობლემა, გადავწყვიტეთ მოგვეთათ პირებინა და შეგვექმნა ერთგვარი ორგანიზაცია, რომელიც განიხილავდა ამ პრობლემებს ჩვენ თანატოლ ბავშვებთან ერთად, შემდეგ და ჩამოწერდა პრობლემებს და მის გადაჭრის გზებს, როგორ გადავჭრათ ეს პრობლემები ახალგაზრდობაში, ანუ ჩვენს თაობაში. წინა ფორუმი ჰქონდა ბულინგთან დაკავშირებით და ამ ფორუმზე მივედით იმ გადაწყვეტილებასთან, რომ ყველაფერი ეს პრობლემა არის გამოწეული განათლებასთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ეს ფორუმი მიგვეცნა განათლებისთვის, რომელიც ახალგაზრდობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მოწოდებული ინფორმაცია, თქვენთვის მუშაობდი ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოს მაურაკურსელი ჟურნალისტი ანა მეკაძე. მეკიდროებით ჯაგრიშვიდობებით დაგებულებით ცოტა ხანში კორესპონდენტიკა და სხვა სიუჟეტი. გააქვს ამბიცია გახდე ჟურნალისტი, ისწავლო კამერასთან მუშაობა, ჩვენ დაგეხმარებით გახდე პროფესიონალი, დარეკეთ ეხლავე ეკრანზე მითითებულ ნომერზე ან ეწვიეთ საიტს incognito.tv.gr.